პირველში შეკითხვა არის რატომ ხართ აქ და მე იმედი მაქვს რომ პასუხი ამ შეკითხვაზე არის რომ თქვენი ეს წინვალე იდეები რომელიც დღეს წარმოადგენთ აქციოთ რეალობად. ანუ შევთანხმდით რომ ეს არის თქვენი განზრახვა და თქვენი თქო სურვილი. რაში ჩვენ უნდა დაგეხმაროთ, ხო? მაგრამ ადრე რო გეკითხათ რა იყო ამისთვის საჭირო, იმ წუთში გეტყოდნენ რომ ბიზნეს გეკმა. ანუ რაც უფრო მე დროს დახარჯავ, რაც უფრო კარგად გამოიკვლევ და დაწერ სკელტანიან ბიზნეს გეგმას, 5 წლიან ბიზნეს გეგმას, მით უფრო ასე ვთქვათ მეტი შანსი გაქვს რომ ასე ვთქვათ მიიღო დაფინანსება და განახორციელო შენი ბიზნესი. ეს არის არასწორი პასუხი. იმიტომ რომ არის ასე ცნობილი გამონათქვამი რომ ბიზნეს გეგმა ვერ უძლებს პირველ კონტაქტს თავის მომხმარებელთან. და ხდება ის, რომ მთელი ეს ნამუშევარი, ამდენი ფული, ინვესტირებული ძალისხმევა და კაპიტალი იკარგება, ხო? ამიტომ სტარტაპს სჭირდება სხვა რამ, ვიდრე ბიზნესის დაგეგმარება და ასე ვთქვათ, მისი ასე ვთქვათ, სრული მასშტაბით დაფინანსება. საერთოდ პატარა ისტორიაც რო გაგეცნოთ, პირველი კომპანია, პირველი კორპორაცია ოფიციალურად შეიქმნა 1602 წელს. Dutch East India Company რქვა, ის ოფიციალური კომპანია, რომელმაც კერძო, ცოტა კერძო და სახელმწიფო იყო, მაგრამ უფრო კერძოს ფორმა ჰქონდა, რომელმაც თავისი ფული შევა აქციების გამოშვებით, ანუ აქცია პირველად გაჩნდა და ეს იყო სავაჭრო კომპანია, რომელიც მრავალ ადამიანს ასაქმებდა და ძირითადში მოწოდებული იყო აზიაში ვაჭრობით, ასე ვთქვათ, შევა ფული. ეს იყო ბრიტანულ-ჰოლანდიური კომპანია, ხო? 1602 წელს. 300 წელი დაჭირდა მეორე ადამიანებს რომ მიხვდნენ რომ რაღაც ცოდნა არსებობს რომელიც გვეხმარება მართოთ ასეთი კომპანიები. და 1908 წელს ჰარვარდის უნივერსიტეტში გადაწყვიტეს შექმნათ ახალი კურსი. და ამ კურსს ეს კურსი შექმნეს ბიზნეს ადმინისტრატორებისათვის და ამ კურსს უწოდეს Masters of Business Administration, ან MBA, ხო? სულ რაღაც 100 წლის წინ. და სწორედ აი ამ ადამიანებმა შექმნეს მეოცე საუკუნის კორპორაციების და კომპანიების ისტორია. მაგრამ ეს ადამიანები ვინ არიან? ესენი არიან სპეციალისტები, ვისაც შეუძლია არსებული დიდი ამზარდ ბიზნესის მართვა და ადმინისტრირება. და 100 წლის განმავლობაში კაცობრიობა ფიქრობდა, რომ სტარტაპიც ეს არის დიდი საწარმოს მცირე ვარიანტი. და რომ იმ ადამიანს, ვინც სტარტაპს აკეთებს, იგივე უნარები უნდა ჰქონდეს, ვინც დიდ საწარმოს ქმნის, მაგრამ ეს აღმოჩნდა არასწორი. იმიტომ რომ სტარტაპი არ არის დიდი საწარმოს მინიატიურული ვარიანტი. სტარტაპი არის სრულიად სხვა ორგანიზაცია. და მე მინდა უბრალოდ რაღაც შედარებები გავაკეთო. თუ ბიზნესის მიზანი არის ბიზნეს გეგმის ეტაპობრივი წყობრი განხორციელება, იმიტომ რომ ის არსებობს და მას აქვს გამოცდილება და მას შეუძლია ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით რაღაცა განავითაროს და ახალი პროდუქტი გამოუშვას და გაზარდოს, სტარტაპს ეს გამოცდილება არ აქვს. სტარტაპი არ იცის რა როგორ მუშაობს, ხო? ამიტომ სტარტაპის მიზანი არ არის განხორციელება, ანუ execution. ეს არის დიდი ბიზნესის მიზანი. ამიტომ MBA-ს ასწავლიან ძირითადში execution-ს, და იქ ასწავლიან leadership-ს, ორგანიზაციულ კულტურას, ბუღალტერიას, ოპერირების მართვას, ადამიანური რესურსების მართვას, მარკეტინგს და ასე შემდეგ, იმ მეცნიერებებს და იმ ცოდნას, რომელიც ჭირდება დიდი ორგანიზაციის, დიდი კომპანიის სამართავად. სტარტაპს ეს არ ჭირდება. სტარტაპის მიზანი არის სულ სხვა. და მე გეტყვით რა არის ეს. სულაჩვენს მე მინდა გითხრათ, რომ ეს ასაც ახლა მეგობრები, ჩემი მოფიქრებული არ არის, რა თქმა უნდა. და ეს 100 წლიანი ეს ძიების შემდეგ ეს აზრი, რომ სტარტაპი არის სხვა და მას შეიძლება განსხვავებული მიდგომა აღმოჩნდა ბერკლის პროფესორმა და სერიულმა ენტერპრენერმა, მეწარმემ სტივ ბლენკმა, რომელიც არის აი ამ მეთოდოლოგიის, ასე ვთქვათ, შემქმნელი და ამ მეთოდოლოგიით ასწავლიან წამყვან უნივერსიტეტებში, ამერიკაში, ევროპაში და ამ მეთოდოლოგიას უკვე იყენებენ დიდი კომპანიები. და ეს მეთოდოლოგია ეფუძნება იმას, რომ ბიზნესის ცოდნა არ არის რელევანტური სტარტაპისთვის, ეს არის განსხვავებული სამყარო. და მას ჭირდება მისი არსის გააზრება და მე ძალიან მიხარია კრისტალში და ჩვენ პარტნიორების მეშვეობით ჩვენ დღეს გვაქვს საშუალება რომ თქვენ შემოგთავაზოთ ეს მიდგომა, ეს პრაქტიკული მიდგომა. ამიტომ სტერიოტიპი რომ სტარტაპი არის დიდი სატარო ცირე ვერსია უნდა დავამსხვრიოთ. რატომ? იმიტომ რომ სტარტაპი არის დროებითი ორგანიზაცია რომელიც საშუალებას აძლევს მის დამფუძნებლებს მათი ბიზნეს იდეა აქციონ ბიზნეს მოდელად. და ბიზნეს მოდელი ეს არის განმეორებითი
და მასშტაბირებადი საქმიანობა. ანუ ისეთი რაღაცა უნდა მოიფიქრო, რაც შეიძლება გაიზარდოს პერსპექტივაში. განმეორებით საქმიანობას წარმოადგენდეს, მას ყავდეს ბაზარი და მოუტანოს შემოსავალი დაფუძნებას. არაფერი საწინააღმდეგო არ გვაქვს ჩვენ არასამთავრობო და საქმიანობო ინიციატივების, აქაც სოციალური წარმოების სივრცე არის უზარმაზარი და მიუსალმები და მეც შემიცხოვრების ნაწილს წარმართავ ამ სფეროში. მაგრამ აკურსის მიზანია მოგებაზე ორიენტირებული, ანუ კომპანიებზე და ასე ვთქვათ, კაპიტალის დაგროვებაზე ორიენტირებული პროექტების წახალისება. შესაბამისად სტარტაპი არის ის დროებითი საწარმო, რომელიც თქვენ გაძლევთ საშუალებას მოძებნოთ ბიზნეს მოდელი და იპოვოთ თქვენი მომხმარებელი. თუ თქვენ გაქვთ პროდუქტი და ამ პროდუქტს ყავს მომხმარებელი, თქვენ უკვე შეგიძლიათ ვფიქროთ მის მასშტაბირებაზე და უკვე მერე გჭირდებათ ის ცოდნა, რომელიც MBA-ს და რომელიც ბიზნესის მართვას მოყვება, ხო? ამიტომ სტარტაპის წარმატება არის ზომება ცნობილი და კლასიკური საზომები, როგორც არის მოგება ზარალი, ხო, რამ აი ბუღალტრული მოგება. ვერ იტყვირო სტარტაპს თუ მოგება არ აქვს, ესე იგი წარმატებელი არა. სტარტაპი სხვა რაღაცა და არც კი იქნება მოგება თავიდან, მაგრამ სტარტაპს ახასიათებს რა? მოყოლებების რეაქცია, მოწონთ თუ არა. მოყოლების ლოიალობა, სიღრმე ურთიერთობის და ასე შემდეგ. ანუ უფრო სხვა მეტრიკა, უფრო სხვა ინდიკატორები გვიჩვენებს ამ სტარტაპს აქვს თუ არა პოტენციალი. ამიტომ თუ თქვენს ბიზნესს ჯერ არ აქვს რაღაც დიდი შემოსავალი დაწერილი, ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ არასდროს მიდიხართ. ეს არის ზუსტად ის, რაც უნდა ხდებოდეს სტარტაპში. ეს არის ძიება. ანუ სტარტაპის მთავარი მიზანი არის ძიება, ბიზნეს მოდელის ძიება და ჩვენი კურსი სხვაშორის ამ ძიებას უწყობს ხელს. ასე რომ სტარტაპი არის არაპროგნოზირებადი, დინამიური, დღეს შეიძლება ასე იყოს, ხვალ შეიძლება ძალიან კარგად წავიდეს, ზეგ შეიძლება ქვევით წამოვიდეს სტარტაპი და მე ერთი კვირის თავზე ძალიან კარგი საინვესტიციო შეთავაზება მიიღოთ და დაიყიდოს ეს კომპანია, ხო? ანუ რა იქნება სტარტაპში ძალიან თურის საპროგნოზო. ამიტომაც ესეთი კონვენციური და ტრადიციული დაგეგმარების, ბიზნეს დაგეგმარების მიდგომა აქ არ მუშაობს. ამ კურსის მიზანი არის დაგეხმაროთ ბიზნეს იდეა აქციოთ ბიზნეს მოდელად და მოდელი ახსნათ, რას ნიშნავს, ხო? გავიდეთ გარეთ და ჩვენი იდეა ვაქციოთ ფაქტებად. ანუ ჩვენი ჰიპოთეზა, ჩვენი ვარაუდი, რომ ეს იმუშავებს, დავტესტოთ და ვაქციოთ. თუ შეგვიძლია, აღმუშავოთ. თუ არა და უბრალოდ დავტესტოთ, ხო? ანუ ის ასახა თქვენ დღეს წარმოადგენთ, ეს არის საწყისი ნორჩი იდეა. ან თქვა რა ბიზნესით არსებობს, ეს არის პირველი მდგომარეობა. ჩვენი იმედია და ჩვენი მიზანია, რომ ამ კურსის განმავლობაში თქვენ გაიაზროთ და გადახედოთ თქვენს ბიზნესს და მას სხვადასხვა პარამეტრში, ასე ვთქვათ, გაანალიზებთ. ჩვენს 9 პარამეტრი გვექნება, რომლის მიხედვითაც ჩვენ ბიზნესს გავაანალიზებთ და ამათ ერთობლიობა უკვე ქმნის ბიზნეს მოდელს. თქვენ უკვე დავდგინეთ ბიზნეს მოდელი თავში, თქვენ უკვე შეგიძლიათ რომ მოგისმინოთ, ჩამოყალიბოთ როგორ იმუშავებს ჩვენი ბიზნესი, მაგრამ მე წვენეთ რომ ის ძალიან განსხვავებული იქნება მის გარდა, რასაც ჩვენ მივიღებთ კურსის ბოლოს. და ალბათ პრეზენტაციის უნარიც სხვანაირი იქნება, იმიტომ რომ რამოდენიმე შემთხვევა გქონდა, როცა მეწყვილემ ბოლომდე ვერ გაიგო, ხო? 5 წუთის განმავლობაში რა ბიზნესი იყო. აი ისე უნდა დავხვეწოთ, რომ ერთ წუთშიც კი გააგებეთ ადამიანს რა ბიზნესს გააკეთებ, ხო? ასე რომ ეს ყველაფერი იქნება ამ კურსში ჩადებული. ჩვენი მიზანია მეორე, მოგცეთ აუცილებელი უნარები და ცოდნა, რათა შეძლოთ რესურსების მობილიზება მინიმალური მუშა პროდუქტის შექმნისათვის. Minimum viable product, ასეთი ინგლისური არსებობს ტერმინი, ამას აგიხსნით კარგად რას გულისხმობს, ანუ მინიმალური მუშა პროდუქტი. დღევანდელ სტარტაპების აპაროში მიზანი არ არის დიდი ფულის მოპოვება და რაღაც დიდი საწარმო შექმნა, ვიცე-პრეზიდენტების დაქირავება, გაყიდვების დეპარტამენტის შექმნა, მარკეტინგის, PR-ში ფულის ჭაყრა, ეს არ არის თანამედროვე მიდგომა. დღევანდელი მიდგომა არის იმის მოფიქრება, თუ როგორ შეიძლება თქვენი ბიზნეს მოდელი მინიმალური მუშა ფორმით ამოქმედოთ და პირველ შეხებას მიაღწიოთ მომხმარებელთან და ნახოთ, მოუსმინოთ ამ მომხმარებელს რა უნდა. ამის შემდეგ თქვენ უკვე შეგიძლიათ ისე დახვეწოთ თქვენი ბიზნესი და დახვეწა არ ქვია მასა, რევოლუციურად შეცვალოთ. ეს ყოველთვის მოხდება. ყოველ დღე მოგიწევთ რაღაცების ისე შეცვლა, რომელსაც არც კი ელოდებოდი. და საბოლოო ჯამში მიხვდეთ იმ ბიზნეს მოდელამდე, რომელიც იქნება მასშტაბირებადი, განმეორებადი და მომგებიანი. და ეს ბიზნეს მოდელი უკვე არის კაპიტალი. მას უკვე გიგირებულებ. და თქვენ თუ მას წაიღებთ, თქვენ შეიძლება ფაქტობრივად გაყიდოთ, ან მოხდეთ რესურსების მობილიზება და ასე ვთქვათ, განავითაროთ ეს ბიზნესი. თვითონ ბიზნეს იდეა ძვირი არის. ანუ ჩვენ პატივს ვცემთ ბიზნეს იდეებს,
ჩვენ ახლა წესებში გავიდეთ, ვიტყვით, რომ ჩვენ ერთმანეთს ბიზნეს იდეებს კონფიდენციალურად მინახავთ და ვუფრთხილდებით და საავტორო უფლებებს ვიცავთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს გარემო რო შეგნათ. აკი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ არ გვინდება საშუალება და თავისუფლება, რომ გაუზიაროთ ერთმანეთს ეს იდეები და მოვრთელოთ და ვიმუშაოთ მასზე. მაგრამ მარტო იდეა არ არის დიდი რამ. ძალიან მნიშვნელოვანია იდეის სამეწარმეო, ასე თქვათ, აზროვნების მეშვეობით ქცევა ბიზნეს მოდელად, რომელიც მუშაობს და მე რა თქმა უნდა მისი განხორციელება. შესაბამისად, აქ რამოდენიმე თემაა, კარგი იდეა, კრეატიული ინოვაციური იდეა, თქვენი უნარი იაზროვნოთ, გაანალიზოთ და მიყოთ ეს ბიზნეს იდეა რეალურ ბიზნეს მოდელამდე და მე რა თქვენივე უნარი მოახდინოთ რესურსების მობილიზება და ამ მოდელის ხორჩეს.